ტურიზმის განვითარება და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება. Რავალდებულებები აიღო ქვეყანამ დოკუმენტზე ხელმოწერით და რა ნაბიჯები გადაიდგა რეალურად. Რა მოთხოვნები აქვთ ტურისტებს ბორჯომში და რას იღებენ სანაცვლოდ? Дискуссия форумში დღეს. Телекомпания ბორჯომის პირდაპირ ეთერში 21 საათზე. Გადაცემის სტუმრები: ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილე რუსუდან მამაცაშვილი და ბორჯომის გამგებელი დიმიტრი ყიფიანი. Შეკითხებისათვის დარეგეთ ტელეფონის ნომერზე 22 30 41.